პირველად მოუსმინე MTV-ზე ნახე კლიპი თავის სიმღერიანად, ეს იყო Eminem-ის Lose Yourself. და იქ არის ერთი ძალიან ეფექტური კადრი, როცა Emi გადის სცენაზე, დაახლოებით 300 ადამიანი მასთან ერთად, ძალიან მჭიდროდ შეჯგუფებული massa მსმენელების მასთან ერთად bounce-ობს და მეთქი სიტყვას ამხელა ძალა აქვს? Ეს შეუძლია ტიპს, რომელიც სცენაზე დგას და ლაპარაკობს? აჰა, ეს იარაღია რა, ანუ ვიფიქრე და მეთქი მე უნდა ვიშრომო და ჩემი სიტყვაც უნდა გახდეს ისეთივე მძიმე და მნიშვნელოვანი, როგორც ამისი. მე მაშინ არ ვიცოდი, რომ ამინუ ეს პროდუქტია და ეს ამერიკული ინდუსტრიის ნაწარმია, მაგრამ თვითონ იდეა ჩემში, რომ მე უნდა მეწარმოებინა ლირიული კონტენტი და ჩემი ინტელექტუალური ნამუშევარი, ნაწარმი ამ ფორმით გადმომეცა, ზუსტად აი ამ კლიპის ნახვიდან ჩაისახა და მერე უკვე განვითარდა და წავიდა უკვე Cypress Hill-ისკენ და Wu-Tang-ისკენ და Big Pun-ისკენ და მერე უფრო და უფრო და უფრო და უფრო Golden Era-სკენ. Ჩემი პირველი ტრეკი ჩავწერე, ვიყავი 14 წლის. ჩემ კლასელ ილოსთან, მას ჰქონდა კომპიუტერი, ანუ მე არ მქონდა 14 წლისას კომპიუტერი და საერთოდ Skype-ი რა საუბარი საერთოდ. მე მზადო არ მეთქი, უნდა დამეხმარე, რომ სიმღერა ჩავწერო და კაიო, ამოდიო და ავედი, ავიტანე, არ მახსოვს Tupac-ის თუ Big-ის ინსტრუმენტალი, რაღაც უაზროდ მოჭრილი და Windows Movie Maker-ში როგორღაც ჩავწერეთ სიმღერა, რომელსაც ერქვა უცხოელი ნაგავი. ეს სიმღერა არის ისეთი სიმღერა, რომელიც არ მინდა, რომ ოდესმე ვინმე მოისმინო. Hip-hop-ის გარდა დაკავებული ვარ წერაკითხვით პირველ რიგში, მეორე რიგში დაკავებული ვარ აგრონომიით. ჩემ მეგობარს აქვს პატარა ბოსტანი სახლში, საკუთარ სახლში ცხოვრობ და მასთან მივდივარ ხოლმე ჩემ წვანეებთან ერთად. ზუსტად ამ პერიოდში გვაქვს საგაზაფხულო სამუშაოები ბოსტანში, ვბარავთ, გაგვაქვს სამოსული ბალახი, ვასუბ თავის 11 ქვებისგან. ახლა ცოტა ხანში დავიწყებთ გათოხნას ბოსტნის და ცოტა ხანში დაერგვება პომიდორი, კიტრი, ბადრიჯანი, ლობიო, რაღაც რაღაცეები, ოღონდ მოსაწევი არა, იმიტომ რომ მეგობრის სადმი პასუხისმგებლობა სერიოზული ამბავი. კიდე კალათბურთი არის ჩემი ძალიან ისეთი ჰობი, რომელმაც ბევრი მძიმე დრო გადამატანინა. ჩემთან ქუჩა უბანში, ესე იგი სტადიონზე, მზის ამოსვლიდან 12 პირველ საათამდე მიბრახუნებია ბურთი და რაღაც მომენტში ისე მქონდა მაჯა გასწორებული და სროლა დახვეწილი, რომ აზრი არ ქონდა. საყვარელი MC ჩემთვის იქნებოდა ნასი ალბათ. ყველა ალბათ ელოდება იმას, რომ დავიწყებ Golden Era-ს და Lord Finesse-ის და რაღაც Sela Duela-ს და ესეთი ტიპების შოუბიზის და ეჯის ჩამოთვლას, მაგრამ არ არის ეგ საინტერესო. ძალიან მიყვარს ამ აი ბოლო დროის თაობიდან, ვინც ახლა გამოჩნდა და მაგარი პროდუქტი დადო, ჩემი საყვარელი ახალგაზრდა შემსრულებელია Mick Jenkins-ი. Mick Jenkins-ი არის ერთ-ერთი საუკეთესო ამ მომენტისთვის. Kendrick-ი გაიყიდა და უკვე მომბეზრდა. აი Section 8-ის და Good Kid, Mad City-ის პერიოდში უსმენდი და ძალიან მაგარი იყო. ვინ შემიძლია კიდე ისეთები რომ ჩამოთვალო? ჯერუდე დამაჯა ძალიან მიყვარს და ხშირად უსმენ. Talib Kweli, Mos Def-ი, Rakim-ი მიყვარს ძალიან. Pharoah Monkey და უფრო აი ისეთი ცოტა მძიმე არტისტები ძალიან მიყვარს. ხუთი საყვარელი ალბომი იქნება Nasi Silmeri პირველ რიგში, მეორე იქნება Nasi's და Damien-ის ერთობლივი ნამუშევარი, ძალიან მიყვარს. Distant Relatives, იგივე Mick Jenkins-ის Trees and Truths, დავასახელებდი Kendrick-ის Good Kid, Mad City-ის. Jeru's ალბომი არის კიდე რამდენიმე, რომელიც მიყვარს და ხშირად ვატრიალებ. Lord Finesse-იც არის, KRS-იც არის. Ну, არ მინდა რა იქ Golden Era-ში ჩასვლა, იმიტომ რომ ამოუწურავი მასალაა. სმენელის კრიტიკა არის ძალიან იშვიათი და ძალიან ხშირია ლამზო. კრიტიკას ჭირდება ხომეთი თუ არა, დაახლოებით იმდენივე ინტელექტი ჭირდება კრიტიკას, რამდენიც შექმნა. იმ ადამიანის დაწერილი კრიტიკა, რომ მე რამეში გამომადგეს და უკეთესობისკენ რამე შემაცვლები, ძალიან იშვიათია და ნუ ხა ლანძღვაზე არანაირად არ რეაგირებ, იმიტომ რომ ხვდები, რომ ხა ყროყინი ვირის საქმეა და ნუ რა სიზა, ვერაფერს ვერ. თუ შინარსიანი, აზრობრივი და გამოსადეგი კრიტიკა იქნება,
მაგას არაფერი არ ჯობია. ანუ ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო და მე მგონია რომ ტიპები რომლებმაც ჰიპ-ჰოპი იციან და რომლებიც ამ საქმეში ერკვევიან კრიტიკა უნდა წერონ აუცილებლად და უნდა იყოს რამე ბლოგი ან რამე საიტი ან რამე ეგეთი რომელზეც კარგი კრიტიკა დაიწერება. პირველ რიგში შევცვლიდი უპასუხისმგებლობას, შევცვლიდი მიდგომას ნამუშევრის მიმართ. თონ არტისტებმა უფრო უნდა დააფასონ თავისი ნამუშევარი. მარტო ჩაწერა და მიტანა არ არის, ანუ მაშინ გამოდი და უბრალოდ ილაპარაკე ხალხში, რაც გინდა. მეტი შრომაა ჩასადები პროდუქტის შექმნაში და უფრო არ მაქვს მესაუბარი მარკეტინგზე და გათვლაზე და სეგმენტაციაზე და ეგეთ რაღაცეებზე რა, ანუ რეკლამირებაზე. მეტი ხარისხი ჭირდება. არა კამერის ხარისხზე კი არ არის ლაპარაკი, ან მიკროფონის ხარისხზე, ნამუშევრის ხარისხზე, აი აი ეგ მინდა რომ შეიცვალოს რა. ის ვინც უყვართ ბავშვებს. Dream collaboration იქნებოდა Damian Juna Gang Marley და Sizzla Kalonji იქნებოდა კიდე Dream collaboration. Kapletoni კიდევ და ვიღაც ვიღაცეები. Armand Sutta aks meti problema chaizera pirvel kartul hip hop labelze. Hip hop labeli, rogorc eseti iqo pirveli baza, romelits faktobrivat sheknes DJ Headma da Sinkam. Aseve vekhmarebodit me Chesteri, KA da Terika, tven iqavit shemadgenloba. Albumis productionze imushaves Nick Greenma, 4 trekia shesuli Sinkasgan, Headisgan shesulia 2 instrumentali. Aseve didi madloba Cibos სოციალური არაშენდას ინსტრუმენტალისტვის. მიქსინგი და მასტერინგი გააკეთა KA-მ, რომელმაც ფაქტობრივად ალბომის რელიზის წინ აღამეს დაამთავრა მასტერინგი. გამთენიისა ძალიან ბევრი შრომა და მადლობა K. გრაფიკული დიზაინი და გარეკანი მოამზადა Mikibo Graphics-მა. Mikibo-საც დიდი მადლობა. პრინციპში ეგ იყო, ანუ სამუშაო პროცესი მიმდინარეობდა ძალიან გემრიელად, აუჩქარებლად და იმ მომენტისთვის რა რესურსიც მქონდა და რის თქმაც შემეძლო, მე მგონი ყველაფერი ვთქვი და ჩავდე. 56 პრობლემა გამოვიდა დაახლოებით 3 წლის წინ და რელიზდა და დაახლოებით კი არა, ჩაფიქრებულია რომ 3 წლის თავზე ზუსტად და რელიზდეს შემდეგი ალბომი მარადმ. გამოვარჩევდი ზაზანოზაძეს, გამოვარჩევდი, იმიტომ რომ უკონკურენტოა და ნომერი 1-ია იმ სტილის რეპში, იმ სტილის ჰიპ-ჰოპში, რასაც აკეთებს. მართლაც საუკეთესოა. ეს უკვე რაც ჩემი გემოვნებიდან გამომდინარე ვამბობ. გამოვარჩევდი ჯერონიმოს, ფულას, სულოს, გამოვარჩევდი სინკას, დუდას გამოვარჩევდი. დუდა არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ქართველი ჰიპ-ჰოპ არტისტი და ჩემ წვანეებს, რა თქმა უნდა, ნიკ გრინი, მედ გრინი, ქურუმათა ბაბადან წვანე, მოჰავკი გრინი, ახალი ტოტი ჩვენს სვანე სიცოცხლის ხეზე. Ну სამნაწილა დავყავი, ანუ პირადად ჩემი გემოვნების მიხედვით, ჩემი ძმაკაცები, საყვარელი ადამიანები, თანამებრძოლები და ზაზა როგორც კენდრიკ ლამარი. Сеги ჩემი სამომავლო გე პირველ რიგში ის რომ ამ მომენტისთვის დავამთავრეთ არასერიოზული კაცის გადაღება, რომელიც არის მეორე სინგლი ალბომიდან მარად მწვანე, რომლის რელიზიც იგეგმება 2016 წლის დეკემბრის ბოლოს. სამომავლო გეგმები არის ასევე სინგლზე მე და შენ კლიპის გადაღება. რეალურად ეხა ბევრი რო არ გავწელო, შემიძლია უთხრა მსმენელს, რომ მაქსიმალურად ბევრი შრომა ჩაიდება იმაში, რომ 16-დან პირველ 10 დარეალიზებულ ტრეკს კონდეს ვიდეო. ეს არის სამომავლო გეგმები, კლიპები, ბევრი კი არა და 8 ტრეკი თუ 9 არის ჯერ კიდევ ბიტიც და ტექსტიც დასაწერი. ბევრი სამუშაოა მოკლედ, ეგ არის გეგმები. ასევე, ანუ ვის აინტერესებს, მაგრამ იოგას ვარჯიშობ დრო და დრო და გეგმაშია რომ უფრო სისტემატიური გახდეს ვარჯიში და სითბოს და საფხულის მოსვლასთან ერთად კალათბურთის თამაში, სტრიტბოლის თამაში არის გეგმა, ისეთი შესასრულებელი საქმე, რასაც ქვია. დრო არო დაუბრუნდე რეზინის ბურთს და კალათს.